ლანა კალანდიასთვის, ვინც ლიოსას დიდებული რომანი დიდებულად თარგმნა, ივანაშვილიც დომინიკელი ტრუხილიოს გაგრძელებაა. ტრუხილიოც ქველმოქმედის სახელით იყო ცნობილი და ყველაფერი, რასაც აკეთებდა, სწორედ აი მას მოსწონდა, რომ ქველმოქმედს უწოდებდნენ და ღრმად იყო დარწმუნებული, რომ მართლაც დიდ ქველმოქმედებას ეწეოდა და იქ არის წიგნში ერთი ეპიზოდი, მონოლოგი, სადაც ის თავისთვის ფიქრობს, რომ აი ამდენი გავუკეთე ამ ხალხს, ამდენი რამ გავეცი, ასე ვაკეთებდი, ისე ვაკეთებდი და მაინც რა უმადური ხალხიაო დომინიკელები ამბობს. ბორის ივანაშვილი წიგნთან მწყრალადაა. ამიტომ ერს, უფრო ზუსტად, იმ ოთხას ოპოზიციონერს იზღა დაგვრჩენია. მის ჩემს ეკას უთხოვოთ ვაცის ნადიმიდან მოკლე ამონარიდები წაუკითხოს. ოღონდ ქალბატონო ეკა, ძილის წინ არ ქნათ ეგ. სიზმრები არ დაუფრთხოთ შეთქმულებისა და ტრუხილიოს ჩაცხრილვის სცენებით. მეთოდები ყველა დიქტატორს ალბათ მსგავსი აქვს, ხო? როგორ